ან აი ძალიან წარმოუდგენელია ესეთი განცხადებები, ცით რა. ესეთი წესი ჩვენ რო გვეცხოვრათ, დღეს ჩვენ საქართველო არ იარსებებს და ეს არის რაღაც ურაპატრიოტიზმი და რაღაცა ისეთი ბრახაბრუხი სიტყვები. ცით რას ნიშნავს იძულება? ახლა თქვენ ახსენეთ რომ რაღაც კვლევა ჩავ, ვინმე ცით რა არ შეიძლება ესეთი განცხადებების კეთება, რომ საქართველოსი სამხედრო სავალდებულო სამსახური იძულებაზეა დამყარებული. ესეთი რა, ესეთი ტიპის განცხადებები არის შეურაცხყოფა, ვინ სამხედრო სავალდებულო სამსახურს გადის. და მერე კიდე ქვეყნის უსაფრთხოებისთვის და ეს ტერიტორიული მთლიანობისთვის თანხების რაღაცა დაზოგვა მე მიმაჩნია არამართებულად. ხვალან ზეგ რამე რომ მოხდე სოფლიოზე ჩვენ ერთი წამით მე არ გაწყვეტინებდით რომ დაამთავრებ და თქვენ შეგიძლიათ გაწესრიგოთ. ჩვენ ის ჩვენს გარშემო აგერ უამრავი ომები არის, ხო? რა გარანტია გვაქვს რომ აი ხვალ და ზეგ რაღაცა არ მოხდეს და როგორ ხვდები ჩვენ აი ამ კონფლიქტს? მარტო მხოლოდ საკონტრაქტო სისტემაზე მყოფ ადამიანები თუ შევეწინააღმდეგოთ ჩვენ აგრესორს და ქართულ ხალხს იარაღი არ გაუგდია. ბოდიშ და სუ თითქმის ყველა საუკუნეში ჩვენ გადავიტანეთ საკმაოდ დიდი ბრძოლები. ჩვენ უნდა ყავდეს რეზერვი, რომ რაღაცა რომ მოხდება ქვეყანას ვინმე თავს დაესხება, უნდა ყავდეს ქვეყანას ის რეზერვი, რომელიც შემდგომ დაჭირდება და იბრძოლებს ქვეყნისათვის. თქვა როგორ გონიათ ახლა ეგივე საბჭოთა კავშირის დროს, ესგივე 51-45 წლებში ყველა ისეთი სამხედრო ის განათლება ქონდა, ადამიანებმა გაია რეზერვში იყვნენ და წავიდნენ საბრძოლოდ. ისევე როგორც ძალიან დიდი განათლება, სამხედრო განათლება არ გონდა იმ ადამიანებს უმრავლესობას, რომლებიც აფხაზეთსა და სამაჩაბლოში დასაგებად. ეს საკითხის დაყენება მე იცით რა არის, მიკვის როდესაც რაღაცა კვლევას ვატარებთ, უნდა ხომ ვკითხოთ ამ დარგის სპეციალისტებს. მე როდესაც აი ამ განცხადებას ვაკეთებ, ვეყნობი სამხედრო ექსპერტების პოზიციას. მე მოვისმინე ირაკლი ალადაშვილის, ესიაშვილის, იგივე დავით ევზაძის უამრავი სამხედრო ექსპერტის პოზიციას. იგივე თავდგირიზე, რომელიც ახლა თქვენ ჩაგერთოთ, რამდენიმე ხნის წინ აგერ მეგობარმა მითხრა, მე სულ სხვა პოზიცია ქონდა იგივე სამხედრო გაწევასთან დაკავშირებით. დამეთახება მე მგონი კოლეგა, ანუ ის იძახოდა რომ სამხედრო გაწევა უნდა იყოს ქვეყანაში, მაგრამ რახან მოირგო პორტფელი თავდაცვის სამინისტროში მრჩეველია, რაღაცა პოზიცია აქვს, ეხლა უკვე ცოტა სხვანაირად ლაპარაკობს. იცი რა შეიძლება რაღაცა პორტფელმა და რაღაცა სავარძელმა შეცვალოს ადამიანები. როდესაც გაქო რაღაცა ხუთი თვის პოზიცია და ეხლა მინისტრმა ეს ბატონგუ გაა. მინისტრმა რო თქვა რომ აფხაზეთი უნდა ვაღიაროთ, სხვათაშორისი თქვა ხიდაშელ მადრე, ვაღიაროთ რომ უნდა გადავცეთ აფხაზეთ. ეხლა რო აღიაროს და გამოვიდეს ხიდა, მე არ გამიკვირდება, ისე ვახო დაამთავრებ რა. ეხლა ეს ადამიანი არის უკონტროლო. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, შეიძლება სამიძე წავიდეს და ისეთი განცხადებები გააკეთოს ხიდაშელმა, ეს იყოს ქვეყნისთვის საზიანო. ეს ადამიანი აუცილებლად უნდა განთავისუფლდეს დაკავებული თანამდებობიდან. იმიტომ კი არა, მოდი მართებულობას თავი დავანებოთ. ის მოდის წინააღმდეგობაში საქართველოს ხელისუფლებასთან. ის პრობლემას უქმნის თავისი განცხადებები ყოველდღე. ეს არის საფრთხე. ანუ რესპუბლიკური პარტიის წევრები და განსაკუთრებით ხიდაშელი არის ნაღმი საქართველოში, საქართველოს ხელისუფლებაში და ეს ნაღმი უკვე ამოქმედა. თუ ამ ნაღმის გაუნებელყოფა არ მოხდება, ეს შეიწირავს არამარტო ხელისუფლებას, არამედ ქვეყანასაც და ამიტომ უნდა გაითვალისწინოს ქართულმა ოცნებამ ეს და სამიზე გაუშვათ ხიდაშელი კი არა, არამედ სხვა პიროვნება, ანუ კაცმარიცის იგი რასიქმნის. მაგრამ ბატონ გუგა, აი ერთი, როდესაც ჩვენ ახლა საუბრობთ და